გამარჯობა, ჩემო მეგობრებო. მე დღეს გადავიღებ Dear Try Again-ს მეორე ნაწილი. Body script-ის წინა ვიდეოზე, რადგან როგორც კომენტარებში ვინც მონაწილეობდა ჩემთან ერთად, გაკეთა რომ მობიზენმა გაჭედა და ამიტომ ვერ გავაკე არის მის მა და ამისთვის დიდ ბოდიშს გიხდით. აი, ითვება. ასევე გეტყვით, რომ ძალიან დიდი ხანი არ მაქვს დაწყებული, სულ რაღაც 2 დღე. და აი ვიწყებთ. ნახოთ როგორ გავარტყმევ თავს. ძალიან კარგი თამაშია. ეს გამოიწერე გააპგეითებული Play Store-დან. და ნახოთ თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო და კომენტარებით და კიდევ დავდე მე სხვა ვიდეოებში. აი როგორც ხედავთ, სნაიპერი ვარ. აი მოდის ერთი ზომბი მოკვდა. ესეც როგორც ხედავთ, ერთი ტყვით ორი მოუკალი. აი ეს კლავში გავარტყი ხელში თავი. ო დაიდ როგორ დაინახეთ, როგორ წაძრა ნაპირი მნიშვნელობით, როგორ წაძრა თავი. აი ამასაც თავი ზომს. აი ეს კი აღვაცილე. აი ეს კი მოხდა, ხელიც მოვაძრე. ეს ზომბი რაღაც ძალიან გამოდიოდა და არ ვიცი რატომ, ძალიან დაშავებული იყო ალბათ. აი ორი დაბლ ორი წავაცალე ერთი ტყვით თავი. აი როგორ არ უნდა მოვიდეს აი ახლოს და ის უნდა შეეცადო რომ აი ამ თეთხას არ უნდა გადმოცდეს. აი სამი კაცი. მე ეს არ გამომდის, რადგან თუ გადმოცდა არავშავს, უბრალოდ არ უნდა მოვიდეს ზომბი. აი და შეცადოთ უნდა რომ ერთი ტყვით ორი მოკლა. აი და აი მოიგეთ როგორ ჩანს და ეს უბრალოდ ვისროლე და ეს მისიაც კარგად შევასრულეთ, როგორ წახანდა ვიწერა mission complete. აკა არა მარტო სნაიპერი ხარ, არამედ სხვა შეიძლება რომ იარო. აი მესამე ლეველზე გადავედი. ჩვენთვის ძალიან კარგია ეს ახალი კაცი და მე მატა. როგორც ხედავთ, მოდი ალბათ თუ გაგვიკეთებს, არა შევიდეთ. აი დავიწყოთ შემდეგი მისია. შეგახსენებთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და დაკომენტაროთ და აუცილებლად დავდებ შემდეგ ვიდეოებს. აი როგორც გითხარით, აი ასე შეგიძლია, მაგრამ შესრულა არ შეგიძლია. ახლოს უნდა მიხვედი და მისით ეს აქ უბრალოდ ძალიან ცუდი. აი გატყობინებს რომ
აი ზომბები მოდისო. გონი ხანძარია თუ არსები ხანძარში მოყვები და არ გეყოფილა რავდენი. აი ის და ის არსაც უნდა გავყვე. აი თავიდან დაეხატა ის არის ой нахет იყავით ო ეს არის ერთ-ერთი ძნელად მოსაგები ზომბი. აი ერთ-ერთი ნაწილი, აი რამდენი რაღაც დააგულო როცა მოკვდა. წარმოგიდგენიათ რამდენ რასიზანს როცა აი კაცი როგორ დამხდა. ალბათ თავს იძენდა, არ ვიცი ნამდვილად. და აი სულ ეს იყო დღევანდელი ვიდეო. დააკომენტარეთ შემდეგ ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი. ნახვამდის.